ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი 2024 წლის საინვესტიციო კლიმატის შესახებ ანგარიშს აქვეყნებს. დოკუმენტში საუბარი საქართველოსაც შეეხო. ძირითადი აქცენტები ქვეყნის ფისკალურ და მონეტარულ პოლიტიკაზე, ასევე საინვესტიციო და ბიზნეს გარემოზე გაკეთდა. დოკუმენტი მოიცავს შეფასებებს, თუ როგორ ვითარდება საქართველოში ეკონომიკა. შალვა სუმბაძე შემოგვირთება დეტალებით პირდაპირ ეთერში. შალვა, გისმენთ. Diaq dokumentchi saubaria rogor zogadat kveqnis sainvestitsio da biznes garemoze aseve im finansur da ekonomikur miqtsavebze romelits sakartvelos aks. Upro zustad Amerikis Sheertebuli Shtatebis sakhamtsipo departamentis 2024 tslis sainvestitsio klimatis shesakheb angarishi nakhsenebia fiskaluri da monetaruli politika romelits fokusirebulia dabal defitsitze, dabal inflatsiasa da tsvalebat gatsvlit kursze. Dokumentchi aseve vkitkhulobt rom 2023 tsels ekonomikuri zerda 7.5% shiadgenda da inflatsiis done 0.4%-ამდე დაეცა. ამ ყველაფრის გათვალისწინებით სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში ნათქვამია, რომ გასული სამი წლის მდგრადი ზრდის შედეგად მოსალოდნელია, რომ საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი გააგრძელებს ამ ტრაექტორიას, რომელიც 2024 წლის პროგნოზით 5-7%-ამდე გაიზრდება. ანგარიში ასევე აღნიშნულია, რომ მთლიანობაში ბიზნესის და ინვესტიციების მხრივ პირობები კარგია და საქართველო სხვა რეგიონულ ქვეყნებთან შედარებით ხელსაყრელია. აქვე საუბარია იმ გამოწვევებზე, რომელიც ჯერ კიდევ არსებობს, მათ შორის გაჭიანურებულ ბიზნეს დავებთან დაკავშირებით. თუმცა, როგორც ანგარიში სახელმწიფო დეპარტამენტი აღნიშნავს, საქართველოს მთავრობა აგრძელებს ამ პრობლემაზე მუშაობას და მიუხედავად დარჩენილი გამოწვევებისა, საქართველო როგორც ბიზნესის კეთების კარგი ადგილი რეგიონში მაღალ საფეხურზეა. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში ასევე საუბარია საქართველოში ექსპროპრიაციის და კომპენსაციის ნაწილზეც. მაყურებლისთვის უნდა განუმარტოთ, რომ ექსპროპრიაცია სახელმწიფოს მიერ მესაკუთრისთვის საკუთრების ჩამორთმევას ნიშნავს. ამ მხრივ დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ მსგავსი დავები დღეს გავრცელებული აღარ არის, თუმცა წინა ხელისუფლების დროს იყო ქონების გადაცემის შემთხვევები, რომლებიც სავარაუდოდ იძულებით ხდებოდა. დასავლეთ აზიისა და აღმოსავლეთ ევროპის გზაგასაყარზე მდებარე საქართველოს პატარა, მაგრამ ღია ბაზარი აქვს, რომელიც სარგებელს ნახულობს საერთაშორისო ვაჭრობიდან, ტურიზმიდან და ტრანსპორტირებიდან. 2005 წლიდან 2023 წლის ჩათვლით ეკონომიკური ზრდის საშუალო ტემპი 5%-ს აჭარბებდა. ფისკალური და მონეტარული პოლიტიკა ფოკუსირებულია დაბალ დეფიციტზე, დაბალ ინფლაციასა და ცვალებად გაცვლით კურსზე. 2023 წელს ეკონომიკური ზრდა 7.5%-ს შეადგენდა და ინფლაციის დონე 0.4%-ამდე დაეცა, რაც აღინიშნა უფრო ტრადიციულ ეკონომიკურ ფაქტორებში. ესენია ტურიზმი, გაზრდილი ექსპორტი და უცხოური კაპიტალის ძლიერი შემოდინება. ტრანზიტი და ლოჯისტიკა პრიორიტეტული სექტორებია, რადგან 2022 წელს რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ საქართველოს ცდილობს ისარგებლოს აღმოსავლეთ-დასავლეთის გაზრდილი ვაჭრობის შუადერეფნით. ცენტრალური აზიის გაფართოებულმა ბაზარმა ასევე გამოიწვია ტვირთების ბოლოდროინდელი ზრდა შუადერეფნის გავლით, რომელიც აკავშირებს ევროპას ცენტრალური აზიის ბაზარს და შესაძლოა ეს იყოს გრძელვადიანი ზრდის წყარო საქართველოსთვის, განსაკუთრებით სტრატეგიულ ინფრასტრუქტურასა და რეგიონულ თანამშრომლობაში ინვესტიციების გზით. დოკუმენტს ბუნებრივია მოყვა შეფასებები ოპოზიციურ და სპექტრში, ასევე უმრავლესობაში. ოპოზიციაში ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ უნდა შევედაროთ უფრო განვითარებულ ქვეყნებს და არა რეგიონის ქვეყნებს, და ამბობენ, რომ ამ მიმართულებით არც ისე კარგი სურათი იქნება, თუ განვითარებულ ქვეყნებს შევედრებით. ასევე ისინი ამახვილებენ ყურადღებას გაჭიანურებულ დავებზე და სასამართლო სისტემაში არსებულ გამოწვევებზე, რომელზეც საუბარია დოკუმენტში, და ამბობენ, რომ ამ მიმართულებითაც ბევრია სამუშაო. თავის მხრივ უმრავლესობა კი ამბობს, რომ მსგავსი დოკუმენტები კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება და ეკონომიკის პოლიტიკის მიმართულებით საკმაოდ ბევრი მიღწევა აქვს ჩვენს ქვეყანას. დევანდო მდგომარეობას ყველაზე მნიშვნელოვანია რას შეადარებ. თუ შეადარებ არც როგორც ყოველი წლის წინ, რა თქმა უნდა უკეთესია. თუ შეადარებ ბევრ ქვეყანას, რომელ ქვეყნებში ინვესტიციები საერთოდ არ შედის, იმიტომ რომ იქ არც შიდა და არც გარე ინვესტორი დაცული არ არის, ასაგებია, რომ იქაც მაგ შემთხვევაშიც გექნება რაღაცა უპირატესი მდგომარეობა. იმის გამო, რომ ბევრი უწყება, ფაქტობრივად ყველა უწყება სრულად ექვემდებარება ოცნების პარტიულ ვერტიკალს. აქედან გამომდინარე უნდა გვესმოდეს, რომ ინვესტორების ნდობა სამწუხაროდ მცირდება. მართლმადიდებლობის რეფორმა არ იყო მხოლოდ ევროკავშირში წევრობის ვალდებულება, არამედ იყო
დემოკრატიის მნიშვნელოვანი კომპანიები, რომელსაც დიდი გავლენა აქვს მათ შორის საინვესტიციო კლიმატზე და ინვესტორების შესაძლებლობაზე. ამიტომ ბუნებრივია ეს რომ პრობლემა არის მათ შორის საინვესტიციო კლიმატისთვის და დიდ მსხვილი ინვესტორებისთვის ეს ამ დასკვნაშიც ჩანს. ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის შეერთებულ შტატებში ევროკავშირის სტრუქტურები აუცილებლად აღადგენენ და გადატვირთავენ ურთიერთობას საქართველოსთან. უბრალოდ აქამდე ეხლა და ალბათ არჩევნებამდე რა განცხადებების გაკეთება ეგრეთ წოდებულ დემოკრატიის უკუსვასთან დაკავშირებით და ასე შემდგომ, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სამწუხაროდ სავაჭრო საგანი საქართველოსთვის. სხვა ნებისმიერი მონაცემები გნებავთ აი დეპარტამენტის ეს განცხადება. მიუთითებს იმაზე, რომ საქართველო არის ყველა მაჩვენებელში დაწინაურებული. მას შემდეგ, რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ადამიანის უფლებების ნაწილში რადიკალურად შეიცვალა ყველაფერი. და ჩვენ ადამიანის უფლებების ნაწილში მთელი რიგი საერთაშორისო დასკვნების შესაბამისად გვაქვს კარგი მდგომარეობა. ეს დასკვნაც არის ერთ-ერთი ამის მაგალითი, რომ ეს რეალურად მართლა ამ შემთხვევაში დასკვნა ეხება საკუთრების უფლებას და ჩვენ გვახსოვს რა მდგომარეობა იყო საკუთრების უფლებასთან მიმართებაში 2012 წლამდე, ხო, როდესაც ეს უფლება ფაქტობრივად არ იყო რეალიზებული, ნებისმიერ დროს შესაძლებელი იყო იმ ხელისუფლების მხრიდან ნებისმიერი ადამიანისთვის სულიად გაუგებარი მიზეზების გამო უბრალოდ წაერთვიათ საკუთრება და ეს რადიკალურად შეიცვალა და ბუნებრივია ეს ამას ყველაფერს ხედავენ მსოფლიოში და სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაში სწორედ ეს აისახა. ანუ ვითარება საკუთრების უფლებასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, დღეს არის ძალიან კარგი და შემთხვევითი არ არის, რომ აი ამ სტატისტიკით საქართველო მსოფლიოს დემოკრატიული სახელმწიფოების რიცხვში მოხვდა. გარდა ძირითადი ნაწილისა, დოკუმენტი ჩაშლილია 13 სხვადასხვა პუნქტად, სადაც უფრო დეტალურად არის მიმოხილული თითოეული მიმართულება, მათ შორის ინვესტიციების ნაწილი. მაგალითისთვის, პირველ პუნქტში საუბარი ეხება უცხოური ინვესტიციების მიღებისადმი გახსნილობასა და შეზღუდვებს. აღნიშნულია, რომ საქართველო ღიაა და ქვეყნის კანონმდებლობით ხელსაყრელი პირობებია განსაზღვრული უცხოური ინვესტიციებისთვის. ასევე საუბარი შეეხება იმ მსხვილ პროექტებს, რომლებიც საქართველოში უნდა განხორციელდეს. საუბარი მაქვს ახალ აეროპორტზე და ანაკლიის პორტზე. მადლობ ჩალვა, შალვა სუმბაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.